Kalis Acestan. Ეს ფრაზა გაძლიერებულ რისკთან ასოცირდება. Ერთგვარ სტერეოტიპად და ხუმრობისაგნადაც კი იქცა. Მანქანის მართვის დროს ქალბატონები უვლიან თავს. Საუბრობენ ტელეფონზე და არასწორად აპარკინგებენ. Მიუხედავად ამ ყველაფრისა, საერთო სტატისტიკის თანახმად, ქალები ბევრად უფრო ფრთხილი მძღოლები არიან ვიდრე კაცები. Statistiket tu vimjelam sakartvelo meore khveqana iranis shemdeg sadats qvelaze khshirad irgveba mozdraobis tsesebi da mamakatsebs tu daujerebt es khalebis damsakhureba an brali nu chemi azrit khali normalot martavs rotsa dareba itsis ai reaktsia aqt naklebi gamosdebi kho unda baedobudis khalakshi ai amto jokerchi gaatareb da paevas azlebe zedmeta tavdajerebulebi arian namdulad itsnoba khalis მარტის სტილი სხვა არის და მამაკაცის სხვა არის. Ну, არ უკვირდებიან რა, ან თვითონ მოძრაობის რიტმს ვერ აგზნობენ. Ბევრი შეცდომები აქვს. აა, არის ძალიან ბევრი დაუფიქრებელი შეცდომები ქალთან, მამაკაცთანაც, მაგრამ ქალი უფრო მოულოდნელ დაუფიქრებელ შეცდომას უშვებს ვიდრე მამაკაცი. Მარტის მოწმობის აღების დროს სტატისტიკური მონაცემების თანახმად ქალები გამოსის თეორიულ ნაწილს უფრო ადვილად აბარებენ. Რაც შეეხება გამოსას პრაქტიკულ ნაწილში, ქალებს ყველაზე მეტად უკუსვით პარკირება, პარალელური პარკირება და აღმართში მოძრაობა უჭირთ. ყოფილი შემთხვევები, როდესაც მოძრაობა დაუქოქავი მანქანით დაუწყიათ. თუმცა ნამდვილად არსებობენ ქალები, რომლებიც ამ სტერეოტიპს არღვევენ და მეახლა ერთ-ერთ მათგანს გაგაცნობთ. Ავტოსპორტში მოვედი დაახლოებით 8 წლის წინ. Პირველი შეჯიბრი ჩემი ჩატარდა ესე პროფესიონალურად პროფესიონალთა შორის. Და შემდეგ უკვე სხვადასხვა შეჯიბრებში ვიღებ რა თქმა უნდა მონაწილეობას. Საერთოდ საჭესთან 13 წლიდან უკვე დაუკვირდებოდი მართოს. Სირთულებთან თავისთავად არის დაკავშირებული გამომდინარე იქიდან, რომ შესაძლოა საჭესთან ჯდები, სიფრთხილე გმართებს, იმიტომ რომ შეიძლება მოგიხდეს ავარია და ასე შემდეგ. ამიტომ საფუძვლიანად უნდა ისწავლო და ამ მხრივ უკვე ყველანაირ სირთულეს გადალახავ. ქალ მძღოლებს ვურჩევდი ერთ რამეს, რასაც მე თვითონ თავის დროზე ვითვალისწინებდი. Თუნდაც ის, რომ არ ვათქმევინოთ მამაკაცებს, რომ ქალია საჭესთან. Პირველი ის, რომ სწავლის პროცესში ვიყოთ მეტად ყურადღებით, რეაქცია გავზარდოთ ალბათ უფრო მეტად, ეს გვაქვს მოძმებული, უფრო სხვა რამებზე ვფიქრობ და საჭესთან როდესაც ვურჩევდით, ვიზრუნოთ იმაზე, რომ სხვებიც მართავენ საჭესთან, შეიძლება ჩვენი ამ მოძრაობით სხვა საფრთხე შეუქმნათ. Და ამიტომ მეტი მობილიზება, უფრო მეტი კითხვები დასვან საჭესთან, როდესაც ვდებიან და ეს კითხვები აღმოუფრას იმ ადამიანმა, ვისაც ესმის და ფიქრობ, რომ ეს პრობლემა ნაწილობრივ მაინც გადაიჭრება. ძალიან ბევრ ისეთ მანევს ვაწყდები ქალაქში, რომელიც რა თქმა უნდა გაღიზიანებას იწვევს ჩემში. პირველ რიგში ის, რომ წესები ალბათ 80%-მა არ იცის მოძრაობის წესები. კიდევ არის ის, რომ არ ვიცი, ალბათ ჩემინება რო იყოს 2008 წლამდე, ვისაც ქონდა მართვის მოწმობა, ყველას ჩამოვართმევდი და თავიდან ჩაუტარებდი მათ ამ გამოცდებს, რათა აიღოთ თავიდან. იმიტომ რომ აქ ბევრი რაღაცა შეიცვალა და ძღოლის კულტურა, როგორც ესეთი, სამწუხაროდ საქართველოში პროცენტულად ძალიან დაბალია. ფაქტია, რომ ქალ მძღოლთა რიცხვი დღითი დღე იზრდება, მაგრამ გზებზე არსებული უწესრიგობის მხოლოდ ქალებზე გადაბრალება დიდი უსამართლობა იქნება.
თავარია ორივე სქესის მძღოლმა მოძრაობის წესები დაიცვას და არ დაგავიწყდეთ, რომ ქალისთვის გზის დათმობა რაინდების წესია.